მაღალმთიანი აჭარა, მხოლოდ ლამაზი ხედები არ არის. მწვანედ დაფარული მთები, ნისლში გახვეული ხეობები, ჩანჩქერები და უძველესი სოფლების სიჩუმე. ყველაფერს განსაკუთრებული ენერგია აქვს. ეს ხალხის ტრადიციების, სტუმართმოყვარეობისა და საუკუნოვანი ისტორიის ნაწილია. აქ დღემდე ინახავენ ძველ წეს-ჩვეულებებს, ხალხურ სიმღერებსა და უნიკალურ კულტურას, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა. ხიხანის ციხე. სხალთის მონასტერი. მწვანე ტყეებში ჩამალული ხის სახლები და მთის გზები თითოეული ადგილი ისტორიაში გამოგზაურებს. მაღალმთიანი აჭარა განსაკუთრებულია თავისი ბუნებრივი მრავალფეროვნებითაც. აქ შეხვდებით იშვიათ მცენარეებს, სუფთა მთის წყაროებს და ცხოველთა უნიკალურ სამყაროს. ეს ტერიტორია საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ეკოლოგიურად სუფთა და შთამბეჭდავი რეგიონია. და როცა საღამოს მზე მთებს უკან ეფარება, მთელ სივრცეში ისეთი სიმშვიდე ისადგურებს, თითქოს დრო ჩერდება. სწორედ ეს არის მაღალმთიანი აჭარის მაგია. ადგილი, სადაც ერთხელ მოსული ადამიანი გულს სამუდამოდ ტოვებს. თუ მოგეწონეთ ეს ვიდეო, არ დაკავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და კომენტარებში დაწერეთ საქართველოს რომელი კუთხის ნახვა გსურთ შემდეგ ვიდეოში.